გადაცემის პარტნიორია Coca-Cola. პატარების დიდი შოუ. დიდბასო, ტელემაღურებლებო, ეთერშია გადაცემა პატარების დიდი შოუ. და ჩვენი პირველი სტუმარი გვყავს ეთერში ანანო ფილიშვილი. მოგესალმები ანანო. აბა მოგვიყევი, რა ბიჭი გაქვს, რატომ მოხვედი ჩვენთან სტუმრად? მათემატიკაში ფესვი ამომყავს ყველაფრიდან ზეპირად. რას ამბობ? შეიძლება რომ შევამოწმოთ, ხო? აბა რამდენი არის კვადრატული ფესვი 25-დან? 5. ოჩახ, ცოტა რომ გავართულოთ, რამდენია კვადრატული ფესვი 81-დან? 9. მალადეც, აბა ცოტა კიდე რომ გავართულოთ, თუ შეიძლება, რამდენია კვადრატული ფესვი 228-დან? 478. ოჩახ, ანუ მართლაც რომ დაგიწუნდებს იმსახუროს, მეუბნებო. აბა კიდევ თუ გაქვს რაიმე ესეთი ნიჭი, რაც შეგიძლია რომ აყურებელს უთხრა და წარმოთქვა. კიდე ვუკრავ, ცეკვავ და კულინარია გამომდის კარგიც. ხოჩა, ანანო, ძალიან კარგი. მოდი იცით რა ვქნათ, ჯერ დაუკარი ახლა, მოდი მე იცეკვე და აი შემდეგ უკვე კულინარით გავაოცოთ ჩვენი მაყურებელი. კარგი? არ არის პრობლემა. შეგიძლია მოემზადო საკრავებს, ეხავე შემოგვიტანენ. ჰა, ჰა, ხელი, ხელი, რა ხდება აქ? რა ხდება? გამატარეთ. გიორგი არ დამეკარგო. გიორგი უკან გამომყევი. უკან. მუდარდი ხარ. მოდია. ხელი გამიშვი, კაცო. გამარჯობა გენაცვალე. გამარჯობა მოგესალმებით გენაცვალე. როგორ გძანდებით? თუ შეიძლება ეს რომ გავიყანოთ ეს ბავშვი, ვითომ ნიჭიერი ბავშვია. ვითომ ნიჭიერი ბავშვები, იმიტომ რომ დღეს ფელი საქართველოს ნახავს ნამდვილ ვუნდერკინ ბავშვს. აბა ეს რა ბავშვია ეს? ეს ბავშვი არ არის, გადაჭიმული. გადაჭიმული, კაცო, არსა არ გახვიდი, გადაჭიმული ჩაწერა არის, ქალბატონო, სად უნდა გავიდეს, კაცო? გადაცემას ვიწერ და თუ შეიძლება რომ დატოვო. არა, გადაცემას რო იწეს, ჩვენ ვერ შევთანხმდით რაღაცეებზე და მაგიტო მოვედი გადაცემას რო იწეს, რომ აქ უნდა გაჩვენოთ მართლა რას ნიშნავს ნიჭიერი ბავშვიშვილო. რას ქვია, ვერ შევთანხმდით, აგერ არის ბავშვი, კაცო, კონკურსანტი. რასაკეთებს? როგორ თუ რასაკეთებს, ეხა უნდა ეცეკვა ბავშვი, მერე უნდა დაეკრა და მერე უკვე რაღაცა უნდა მოამზადოს. კულინარიით არის დაკავებული ასე. კულინარი. მაშინ მოდი ბოლოდან დავიწყოთ, რაღაცა მოამზადოს, იმიტომ რომ ბავშვს არ უსაუზმია ჩემ გიორგის. ამას ენაცვალოს და ამან უნდა ჭამოს. აუცილებლად რო ენერგია ქონდეს. წადი შილო, წადი, ეს ხო ბავშვი არ არის, ვითომ ბავშვი. მიდი, ბოდიში, ანანოს მშობლებს ძალიან გთხოვთ რა, ქალბატონო, ძალიან დიდი ბოდიში. ერთი წამ ეხავ გეხვაწე, მიბრძანე, ქალბატონო. არა, ენაცვალე გიორგი, მოდი. საჯდებით, კაცო, ერთი წამ. ბოდიში შვილო, ენაცვალე, მივესალმებით ქვეს ტელემაყურებლებს, გიორგი, ხელი დაუქნია. აი, ზანა ესენი არ გავა და ბოდიში რა. ნიჭიერად რაღაცნე, სხვანი არ დაუქნია ხელი. ხო, ეხლა რა ხდება, შვილო, ჩემი შვილი არის ძალიან ნიჭიერი. გიორგი, გაიცანით. გამარჯობათ. რამ ეს თქვენი შვილი ეს არის, კაცო? კი. მალი მეკონა, ხალბატონო. როგორ გეკადრებათ? არა, გიორგი, გიორგი ასაკიფო. ეს ყავთ ეხა მოყვანილი გადაცემაში ჩვენთან? დიახ, გიორგი არის ძალიან ნიჭიერი ბავშვი, ამიტომ უნდა გამოავლინოს ბავშვმა თქვენ შოუში ხალხისთვის თუ რა შესაძლებლობები აქვს ბავშვს. კარგი, რამდენი წლის არის თქვენი ეს ეგრეთი წოდებული ბავშვი? შენ თვითონ უთხარი შვილო, რა? 38. 38 წლის გიორგი. 38 წლის. კი ბატონო. დიახ. 38 წლის ხარ გიორგი? კი, შენ გამიმარჯოს ბატონო. და რატომ მოხდა? იცით რა არის, აი ბავშვი თვითონ იმდენად ნიჭიერია, პატივცემულო, რომ აი ყურებიდან გადმოსდის ეს ნიჭი, აი პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობით ასე რომ ვთქვა. მე აქ ჩამოწერილი მაქვს, მე აქ გიორგის ნიჭიერება, აი აქ მაქვს ყველაფერი მაქვს. და რა გაქვთ ჩამოწერილი? არა, მე აქ ნიჭი მაქვს, გიორგის რაღაცები მონიშნული მაქვს და ამას მიუყვებით. ერთი ძამი გეხოცებით, ამხელა 38 წლის ბავშვი არის, მაქსიმუმ 6 წლის ბავშვი არის. უხერხულია რა, გეხოცებით, ამბზადეთ. არა, ერთი წუთი რა გენაცვალე, უხერხული არაფერი არ არის ჩვენთვის, ვისთვისაც უხერხულია ის გავიდე სამშოუდან. დალიე თუ ცხელა Coca-Cola მე შენ კიდე. რატო რატო დარბოდი, რატო დარბოდი? რა რა მომარბენია, უნდა გავაკეთე გადაცემა. თვალები რატო გაქვს ჩაშალული? ვერ არის კარგად, ხო? ხო, მოდი დავიწყოთ, ხო? ადექი გიორგი. კარგი, გაბარე. ადექი, მოდი პირველი ნიჭის ყველაზე მნიშვნელოვანი გიორგი შვილო, აჩვენე ბიძიას პასპორტი. დი, ძიცა, ჩვენია რა პასპორტი ვაჩვენო. მოდიში რა, ორი ჭიქა კონიაკი ხო არა გაქვს ბავშვმა რომ დალიოს? რა ცოტა კომპლექსები რომ და ორი ჭიქა კონიაკი ესე ახონ რა ძანებ ხალბატონო, რა არ მინდა ამის პასპორტი კაცო, ერთი ძოლი რა ძანებ. ადე გეხოცები რა, შემოძლო რა. კარგი, ადე გეხოცები და დაფხო. არა, სხვა რაღაცებიც გვაქვს ჩვენ აქ ერთი წუთით. მაშინ ნებისმიერ რამეზე შეგიძლიათ რომ შეამოწმოთ? აი მაგალითად ბავშვი ძალიან განვითარებულია თვითონ მათემატიკაში, ხო ესეა შვილო? კი, კი, დე. მათემატიკური კითხვები რომ დაუსვა. დაუსვა, ესე იგი შემიძლია რომ გამოწოდა. და ადე გიორგი. არა, გაუფრიანდები და აბა რამდენია 2-ს მიუმატოთ 2? ოთხი. ოთხი, ეგ არის. ეგ არის. მართლაც რომ ბრავო, ოთხი.
ქალაქანო ცოტა რომ გავართულო არა არანაირი პრობლემა არ არის აბა გიორგი რამდენია 800 მიუმატოთ 8 და მერე კიდე მიუმატოთ 2 8 მიუმატოთ 8 და მიუმატოთ 2-ია ბოდიში რა გიორგი შვილო 8 ლარიან შაურმას მიუმატე 1 8 ლარიანი შაურმა და 1 გაზიანი სასმელი. რომელი სასმელი? კოკაკოლა. 18 ლარი. აი და. აი. ხედავთ, ხედავთ რა ნიშა. არის საფულებს ხალხო აპლოდისმენტ. დაუკარით რა ჩემ გიორგის. რომ ხარ თვითონ ნიჭიერი ბავშვები, აბა ის რა მოსაყვანი იყო. აი ეს არის ბავშთავის მიდგომა უნდა ხო ხდები. კარგი, რა იმის სხვა ნიჭი აქვს ბავშვს? სხვათა შორის შემიძლია რომ 2 წუთში 8 ლიტრა ლუდი დავლიო. ხო, ხო, შემიძლია. ეგ ნორმალური არის ჩემო ძმაო, შენ ასაკში 8 ლიტრა რა უნდა დალიო რა? რა ასა, რა შუაში ნიჭი? არა ეგ სხვათა შორის მამამის მასწავლა. თვითონ მამაც ძალიან ნიჭიერია, ბავშვი წავიდა მამის გენეტიკაზე. სხვათა შორის ჩემა გიორგი მიცის ძალიან კარგად ლექსები. ძალიან უყვარს პოეზია. უი, რას ვძანებ 38 წელს ასაკში შეძლო ამ ლექსების დამახსოვრება? რას? აბა გიორგი, მოგიყევი რამე ლექსი? ადეკი გიორგი ფეხზე და აბა თავიაციო შე როგორც გამოთქმით. წემ მოისხა ფოთოლი, აგერ მერცხალი ჭყივის, ბაღში ვაზი ობოლი მეტი სხენით ატირის, აყვავებულა მდელო, აყვავებულა მთები, მამულო საყვარელო, შენ როს გააყვავდები? ბრავო! აი ისახურებს ბავში და? ნამდვილად ისახურებს ქალბატონს. აი ხა დაბზანდით შეიძლება და. არა, არა, ერთი წუთით რა. ეს არის ძალიან უნიკალური ბავში. ესეთი ჭკუ არავის არა. ასევე გიორგის ძალიან მრავალხრივ დაჯილდოვებული ნიჭი აქვს, შეუძლია ბავშვმა რომ აი ესე პირში თხილი გატეხოს. ან კაკალი. თხილის გატეხვა ყველა შეუძლია ქალბატონო. არა, ყველა არ შეუძლია. მაგალითად, მოდით ვაჩვენო ჩოუში გიორგი რა შეგიძლია. აი ეს არის საკმაოდ მოზრდილი კაკალი, ადეკი გიორგი ფეხზე. ვიჯდები მე და ისე. კარგი. აბა. აბა გიორგი. უი, რასაც საოცარი ნიჭი არის. გაჩეული უგემრიელესი. საოცარი, საოცარი ქალბატონო, საოცარი ნიჭი. ნაკიკი, სადე მიირთვით რა. მსგავსი ნიჭი ხო არ აქვს კიდე რამე ბავშვს? მიირთვით რა. უკრავს ბავშვი. უკრავს? ძალიან კარგად უკრავს. რას? ბრაზე უკრავს? კლარნეტზე თვითონ. კლარნეტზე ბევრი უკრავს, ეგ ნიჭი არ არის. არა, გიორგი სხვანაირად უკრავს. გიორგი დაკვრის დროს კლარნეტს თვითონ შლის და აწყობს. რას ამბობ? თან შლის და თან აწყობს? რას საოცარი? აბზანდით ეხა შეიძლება და. არა, ერთი წუთი, არა, არა, გეძახალე ხა, ჩვენ აქ ძალიან დიდი გზიდან ვარ ჩამოსულები და ბავშვმა აბსოლუტურად რა გამოათი, გამოავლინოს თავისი ნიჭი. გიორგი ძალიან უყვარს ფეხბურთი. სხვათა შორის თქვენ ახლა ეს ბავშვი ვიღაცა ის არ გეგონოთ რა, თავში წამოსარტყმელი, კუკურელია. და გიორგი არიან ალალი ბიძაშვილი მამა და შულები. მე თვითონ კუკურელია. ის კუკურელია. კი ბატონო. ამიტომ გიორგი შვილო, ჩამოთვალე ფეხბურთელები. ზეპირადიცის ყველა ფეხბურთელი, ყველა წარმატებული ფეხბურთელი. აბა გიორგი, მიდი შვილო, არ გაოფლიანდე ეხლა. ჯაბადვალი. ჯაბადვალი ეგ იყო. უჯირი, მეთეშაშვილი, იოანანაძე. ხო, ნანაძე, ხო. დემეტრაშვილი. დემეტრაშვილი. ხო, მოქმედი ფეხბურთელები რო ჩამოთვალო აქ თუ შეიძლება. აა, მოქმედი? კი. ისა, მაიკლ ოუენი. ხო. აი ნუ საოცარია, ხალხო, საოცარი ნიჭი არის. ქალაქებზეც რომ გადახვიდე, ძალიან იცის, კარგად იცის ქალაქები. აბა, აბა, ქალაქები. იუგოსლავია, ჩეხოსლოვაკია, ავსტრია-უნგრეთის იმპერია. ეს რამდენი წლის არის, ქალბატონო, ბოდიში? რატო იცის? დაანგრეულა დაშლილი ქვეყნები, რატო იცის ამან? რამდენი წლის არის? მოესწრო მაგათ? რამდენი წლის ახალი გიორგი? 38. შენ გაგიმარჯოს გვერდით. და ასევე, რომ გაიგო რომ მე ამ შოუში მომყავდა გიორგი. გიორგი სპეციალურად თქვენთვის და დაწერა შაირები. კიდე ძალიან კარგი ქორეოგრაფიული მონაცემები აქვს ბავშვს. გიორგი, იცეკვე რა, ილიკო რო გაგიჟდა იმ იმაზე, შენ მოძრაობებზე ილიკოს თამყავდა თქო. ერა, დე, მაგას ვერ ვიცეკვე ილიკოს ეწინება. ეგო არსად არ გავაკეთო, მეორე შეუპატრონო ესე მითხრა და ეხლა როგორ გავაკეთო ბილეთებია? არა, შვილო, შეუპატრონო კი არა, ეგ გითხრა, იმიტომ რომ გიორგიო შვილო, პატრონი არა ყავსო შენო, თორე შენ რო პატრონი ყავდესო, ესე არ იქნებაო, იმიტომ გითხრა უპატრონო. აა, ხო. გაიგე? ანუ ცეკვა არ შეგვიძლია. არა, ცეკვა როგორ არ შეგვიძლია და ასევე აკეთებს ეს პანტომიმური რაღაც მეიკა, ესე ქვია, გადასარევი ამა პლასტიკა უნდა ამას მე ვერ გავაკეთებ, მე თქვენ ვერ გააკეთებთ, ნიჭიერები აკეთებთ გიორგი, ზმეიკა ჩვენი რა. ამ ეს არის სასწაული, მოემზადეთ. საოცარია. ანუ ის ბავშვები საოცარია. თუ
დაასრულეთ ბატონო თუ შეიძლება რომ მიბრძანდით აგერ არა ბოლო ბოლო კოზირი ბოლო კოზირი რომელიც ბოლოსთვის ამ შოუსთვის ქონდა შემონახული საერთოდ გიორგი არის როგორც ასევე ნიჭიერი ასევე ძალიან თბილი და მოსიყვარულე ბავში და ვერო გიორგი ამ შოუში მომყავდა მითხრა რომ დედიკოო ა დედიკო მე მინდაო რომ მასო შაირები მიუძღნავ ანუ თქვენ ზეთ კი და თქვენ უყარხართ გიორგი რას ლაპარაკი ამიტომ გიორგი მიდი შვილო ის რაც გინდოდა აი უთხარი შაირი აბა გიორგი წამყვანო თქვენი სახეო ტელევიზორში ვნახეო ხელში გეჭირა ბატკანი ღობეზე გადაკანი ეს რა არის ალბათო ეს არის უყარვარ რომ აა ძალიან უყარვარ რა უყარვარ მაგინე ალბათო რო უყარხართ ეს რანაირი შაირია გადაგვიდა შაირი შაირი ეგ არის შაირი? მე შეერთებული სპეციალურად. მეც ვიცი შაირები ეგრე თუ არის. წყალში ბადე გადავაღდე, მასა მოყვა რებეცი, ინგლისურად დაგაჩოგე გერმანულად შეეცი. შენ და რო წამყარო, შენ ბიჭო მართლა ბავშვი, რა გგონიო, რა თქვი? დავაი, გიორგი, რა გამოდი გარეთია, შენ. გიორგი, ოფლიანდები, შვილო, რთად მისდევ, რომ მისდევ. გადაცემის პარტნიორია Coca-Cola.